რთული ეპიდმდგომარეობა უკრაინაში დღეღამის განმავლობაში 3000-ზე მეტი ახალი შემთხვევა გამოვლინდა ჯამში გარდაცვლილია 3148 ადამიანი დაიხურა რამდენიმე სკოლა და საბავშვო ბაღი ქვეყნის დედაქალაქმა კი ნარინჯისფერ ზონაში გადაინაცვლა ქრონიკის სპეციალური კორესპონდენტი მარია მოშხნელი გაგვაცნობს უკრაინაში არსებულ ეპიდვითარებას დიახლევანი ფიცირების ახალი შემთხვევები კლავს 3000 საჭარბებს გუშინ ქვეყანაში დაფიქსირდა ანტირეკორდი შემთხვევების რაოდენობა დღეღამის განმავლობაში 3154 იყო რაც ძალიან მაღალი მაჩვენებელია მთელი იმ პერიოდის განმავლობაში რაც უკრაინაში პირველი დღიდან დაფიქსირდა COVID-19-ის შემოსვლა კარგი ინფორმაცია ის არის რომ გუშინდელი ანტირეკორდი დღეს აღარ გაუმჯობესებულა მცირედით შემცირდა ინფიცირების ახალი შემთხვევების რაოდენობა დენობა დღეღამის განმავლობაში დღეს 3103 შემთხვევა გამოვლინდა თუმცა გაიზარდა გარდაცვლილთა რაოდენობა დღეღამის განმავლობაში 72 ადამიანი გარდაიცვალა გამოჯამრთელდა 1341 ადამიანი დედაქალაქმა გადაინაცვლა ყვითლიდან უკვე ნარინჯისფერ ზონაში რაც იმას ნიშნავს რომ 14 სექტემბრიდან კიევში წესები და რეგულაციები კიდევ უფრო გამკაცრდება მაგალითად აიკრძალება ისეთი თავშეყრის ადგილები სადაც 220 ადამიანზე მეტი პიროვნება შეიკრიბება, ასევე აიკრძალება დაწესებულებებში განათლების მიღება იმ ჯგუფებში, სადაც 20 ადამიანზე მეტი იქნება თავმოყრილი, სატრანსპორტო საშუალებების მძღოლებს ევალებათ, რომ დატვირთონ ტრანსპორტი მხოლოდ 50%-ით, ასევე დაიხურება ის ფიტნეს ცენტრები და სპორტდარბაზები, რომლებიც ვერ შეძლებენ 10 კვადრატ მეტრზე ერთი ადამიანის განთავსებას საბავშვო გასართობი დაწესებულებები კი მუშაობას საერთოდ შეწყვეტენ დროებით მომატებული რაოდენობას ახალი შემთხვევების ეპიდემიოლოგები უკავშირებენ საზოგადოების ყურადღების შესუსტებას ისინი ამბობენ რომ რაც დრო გადის სულ უფრო მეტი ადამიანი ხდება განწყობილი სკეპტიკურად პანდემიის მიმართ და ეს განწყობა პირდაპირ უკვე სტატისტიკაზე აისახება В основном придерживаются. Фикроб უმეტეს შემთხვევაში იცავენ каранტინის წესებს. ზოგს კი უბრალოდ მობეზრდა. ისედაც რთულ ეკონომიკურ მდგომარეობაშია და აღარ ფიქრობს იმაზე, რა მოკლავს. სიმართლე თუ გაინტერესებთ, გავადრო და იტყვიან, რომ ეს ყველაზე დიდი გეოპოლიტიკური აფიორა იყო. Если люди, наверное, едут თუ მეტროთი მგზავრობ და არ ხარ ინფიცირებული, მხოლოდ პირბადე მაინც ვერ დაგეხმარება. შეიძლება ინფიცირებულმა დაახვალოს და ვირუსის ნაწილაკი თვალში მოხვდეს. მე მაგალითად 2 თვის წინ კორონავირუსი დამიდგინდა, 38 მქონდა ტემპერატურა 3 დღე და სხვა არაფერი. ფიქრობ უფრო მეტად უნდა გაუფრთხილდეთ, რის ჯგუფში მყოფ ადამიანებს ახალგაზრდებს უფრო ადვილად გადაგვაქვს ვირუსი. ხალხი ვერაცნობიერებს საფრთხეს, ან უბრალოდ არ ეშინიათ. ჩვეულებრივ გრიპად აღიქვამენ. ზოგს უნდა კიდევაც რომ გადაიტანოს ვირუსი. ხალხი წესებს არ იცავს, არ უნდათ დაიცვან. ფიქრობენ რომ კოვიდი არ არსებობს, მაგრამ არსებობს ინფიცირების ფაქტები. ფიქრობ უნდა იყოს კონტროლი და სასჯელი каранტინის წესების დარღვევისთვის. იცით რომ ახლოვდება გრიპისა და სხვა ვირუსული ინფექციების სეზონი და შესაბამისად როგორც სხვა ქვეყნებში შესაძლებელია რომ უფრო გართულდეს პანდემიის მართვის პროცესი უკრაინაშიც ამიტომ ქვეყნის მთავარმა ექიმმა ლიაშკომ გუშინ გააკეთა განცხადება რომ უკრაინელი მეცნიერები დაიწყებენ მუშაობას ტესტზე რომელსაც სწრაფად შეიძლება გაარჩიოს COVID-19-ის ვირუსი სხვა ვირუსული ინფექციების Scan.